صدب تخيلات خانم دويلات خامي ترم زينب صدب تخيلات خانم دويلات خامي ترم زينب خامي ترم زينب خامي ترم زينب شهيد فالا إرغوي خوالا پري ويناري چم امبري چم اسكار شمو اشاوي دا تتري پري تكوين قوب نبيت شمو يارس كويني قوب نبيت არის გაუგებარი მაინც გაუღეკარი ვიმეორებ და მეძებ შარი ატარე ჯვარი ასახელე შენ შენი გვარი გუში და ასახელე ვინ არის შენი მეგობარი შენ გერგობარი რომელიც თხიურიდან არის ოხრა კარგია სილამაზე ქალი შუაში ვარ ცეცხლის და წყალის ნაკება ხარ შენ ჩემი თვალის არ ვიქნები ჩუმა თქვენი შემხურე მიყურე მიდი თქვენგან განსხვავებით მაქვს დილო ბაზარიდი ისევ გავიარე ბალახვნის ხიდი ხელოვნებას ვნიდი ქართულ ეროვნებას აქვს მაგარი ვიდი დრო გადიოდა და ისევ გადის რა მოგახსენო აჩ ჩემი მადის მე აჩდილი ვარ შენი ცხოვრების და მსგავსი არ ვარ ჩემი თანატოლების რა არის მიზეზი განმარტოვების წარმეშინია მიტოვების მიდით მიმატოვეთ ფურცელზე დაგიტოვეთ ის რაც არ გითხარით ყველაფერი იწყება ნაპერწკალი თხო და გულში ნაპერწკალი როგორც ჭიქაში წყალი კი ვეთანხმები ეშმაკს ერთი დღით ადრე დაიბადა ქალი და მე ბედაძილი არ ვარ კმა ყოფილი რა ებსა კომენტარებს ეს ბოზიშვილი ცოტა ფხილად იყოს დინარე მარგარიკოს ცოტა ფხილად ხანამ დვილად ხამით არ მძინავს ცოტა ფხილად ხანამ დვილად ხამით არ მძინავს რა დამაძინებს ჩემს აზრებს ეშმაკები ინაწილებს ეს ცხოვრება საერთოდ არ მიმარტივებს არ მინდა დამანებონ თავი ჭირდება უფალი ამიხილოს თვალი თავიდან მომაშოროს ფიქრები შემზარავი და ცუდი ამბები და შენი თვალები ნამტირალები არ მინდა დავინახო დაბრკოლებები უნდა გადალახო მე ნამეტანი შევეჩვიე დასალევს შენ ვერიფოვი ჩემი გულის გასაღებს აჭმეჭკები არა არახებს ჩემი ნაბიჯები აფეთქებს ნახმებს ჰაერში აქცევს ესალმე ბანდისტებს თუ ვინმე რამე წერს უსმენ გულის ყურით ყოველდღე ჩემში არის სიკვდილი კლინიკური ფეისბუქზე გიჟი მინიატურული შენ მართერული ეგრეა მართებული და მიგდე ყური თქვენზე არ არის და ვერ გადალახეთ შემდეგი ტური არ მომეპარო თამამად მოდი აი ასეთია ჩემი რეპის ხოდი გაგიკვირდებოდა თუ არ ელოდი ასე რომ ცოტა ფხილად ჰო ცოტა ფხილად ჰო ცოტა ფხილად ხანამ დვილად ხამით არ მძინავს ცოტა ფხილად ხანამ დვილად ხამით არ მძინავს ხამით არ მძინავს ხამით